ღმერთო უშველე საქართველოს. ამ სიტყვებით იწყება მარო მაყაშვილის სევდიანი დღიური, რომელიც იმდროინდელი საქართველოს მოვლენებს აღწერს 19 წლის გოგონას თვალით დანახოს. მას შემდეგ ბევრი დრო გავიდა. 1918 წლის 3 დეკემბერს ბათუმის პორტში შემოვიდა გემი ლივერპული და ორი კრეისერი. ინგლისური გემის კაპიტანმა განაცხადა, რომ ეს მხარე, კონკრეტულად ბათუმი, რუსეთის კუთვნილებაა. ამის შემდეგ გემზე ავიდნენ ქართველები და უცხოელებს წარუდგინეს ისტორიული საბუთები და მემორანდუმი, რომ აჭარა საქართველოს კუთვნილებაა. კაპიტანი ქართულ დელეგაციას დაპირდა, რომ მემორანდუმს გადასცემდა ინგლისის ხელისუფლებას. 30 დეკემბერს ბათუმის პორტს კიდევ 4 ინგლისური გემი მიადგა. ისევ მარო მაყაშვილის დღიურიდან. საქართველოდან მიდიან გერმანელი ჯარისკაცები. სამაგეროდ ინგლისელების და ფრანგების მისია ჩამოვიდა. რამდენი სტუმარი მოდის, ნეტა როგორები არიან, რა მიზანი აქვთ. ღმერთო, გეხვეწები, ეს მიზანი ჩვენთვის კარგი იყოს. ბათუმი იყო გადაქცეული უცხოეთიდან იარაღის შემოტანის ადგილად და მთელ საქართველოში გავრცელების ადგილად. აქ არის ბათუმი პირველი მსოფლიო ომის პერიოდში. იცით, 1914 წლის აგვისტოში, 1 აგვისტოს დაიწყო პირველი მსოფლიო ომი, რომელიც 1918 წლამდე მიმდინარეობდა და ბათუმი იყო ეპიცენტრი, ერთ-ერთი ეპიცენტრი ამ მსოფლიო ომში. დიდი სახელმწიფოების ყურადღების ცენტრი იყო ბათუმი მოქცეული და განსაკუთრებით ოსმალთა ესე იგი ყურადღების ცენტრი, რომლებმაც იმ მომენტით ისარგებლეს, რომ რუსულ ცარიზმს ძალიან ძიმე ურთიერთობა ჰქონდა დასავლეთის ფრონტზე და მოინდომე ძალიან სწრაფად თითქოს ბჭყალებში, რა თქმა უნდა, ადგილობრივი მაჰმადიანი მოსახლეობის დახმარებით, რომელიც არ არსებობდა და თითიდან იყო გამოწეული, ბათუმის კვლავ დაბრუნება და ბათუმი ორჯერ დაბომბეს, რაგანაც ოსმალეთი პირველ მსოფლიო ომში შედიოდა სამთა კავშირის შემადგენლობაში, გერმანია, ავსტრია, უნგრეთი და ოსმალეთი, გერმანელები ოსმალებს უჭერდნენ მხარს და აბსოლუტურად იმ დიდ გეგმაში, რომელიც გერმანელებს ჰქონდა ამ მსოფლიო ომში, ერთ-ერთი ყველაზე უფრო აქტიური სწორედ ოსმალეთი იყო და ამ ომში და დასაწყისში გერმანულ გეგმებში ფიგურირებდა კავკასია და განსაკუთრებით ბათუმის ოლქი, რაგანაც ოსმალებმა წამოაყენეს ბათუმის ოლქის მის ესე იგი სასწრაფო შემადგენლობაში გადაცემა. პროკლამაციებიც იქნა გავრცელებული ბათუმის ოლქში, სადაც არის მოცემული თითქოს, რომ ეს მხარე 300 წლის განმავლობაში ოსმალთა ბატონობის ქვეშ იყო, უკანონოდ იქნა წართმეული რუსეთის იმპერიის მიერ და ახლა დადგა დრო კვლავ დაუბრუნდეს დედა ოსმალეთს. ქალაქი ბათუმი ორჯერ იქნა დაბომბილი გერმანული გემების მიერ. ეს იყო გებენი, რომელიც 1915 წლის ოქტომბერში შემოვიდა ბათუმში და ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი, სადაც ახლა არის, იქ გაჩერდა. რამოდენიმე ყუმბარა ისროლა ბათუმის მოსახლეობის დაშინების მიზნით. ერთ-ერთი ყუმბარა აფეთქდა ბათუმის სახელმწიფო დღევანდელი სახელმწიფო უნივერსიტეტის სიახლოვეს და ერთი ადამიანი სიცოცხლე შეიწირა. ხოლო მეორე გემი, რომელსაც ბესლაუ ეწოდებოდა, თანამედროვე ინტურისტების წინ გაჩერდა და იქ კიდევ დაბომბა 15 ყუმბარა იქნა გამბოშვებული.
ეს არის ნამდვილი იმდროინდელი ომბარები, რომელიც ჩვენი სახელმწიფო მუზეუმის ფონდებში და ახლა გამოფენაში არის მოცემული. March 18 ბრესლიტოვსკში დაიდო ხელშეკრულება ბოლშევიკებსა და გერმანიას შორის. გერმანიამ ბევრი ულტიმატუმი წამოაყენა აი ამ კონფერენციაზე, რაზედაც დიდ ნაწილზე ბოლშევიკებმა თანხმობა განაცხადეს. ერთ-ერთი ის იყო, რომ ბათუმი და მისი ოლქი უნდა გადაცემოდა სამთა კავშირის გერმანიის მოკავშირე ოსმალეთს. აგეთ თქვენ ხედავთ აი აქ ექსპოზიციაში სწორედ 1918 წლის ოსმალების შემოჭრა შემოსვლის ერთ-ერთი ეპიზოდი არის გადაღებული. საქართველოში გერმანული დელეგაციის ხელმძღვანელმა გენერალმა ოტო ფონ ლოსოვმა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრს აკაკი ჩხენკელს თურქეთის ოკუპაციისგან დაცვა და სახელმწიფოს დამოუკიდებლობის გამოცხადებაში დახმარება აღუთქვეს. 1918 წელი, აკაკი ჩხენკელის დეპეშა გენერალ გიორგი კვინიტაძეს: გადაეცით საქართველოს ეროვნულ საბჭოს. საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების კიდევ დაგვიანება გამოიწვევს გამოუსწორებელ შედეგებს. გერმანელების შუამავლობის ცდა არ მოხერხდა. დაგვრჩენია ერთადერთი: ოსმალების შემოსევას წინ დაუყენოთ დამოუკიდებელი საქართველო, რომელსაც მხარის დამჭერად ეყოლება გერმანია. მის წარმომადგენლად საქართველოს მთავრობაში იქნება გრაფი შულენბურგი. გამზადებულია რამდენიმე დროებითი შეთანხმება გერმანიასთან. 24 მაისი 1918 წელი. ზოგირაბ გრაფ შულენბურგზე. ფოტოები გერმანიის ფედერალური არქივიდან. შულენბურგი მარცხნივ, გერმანიის საკონსულოს წინ, თბილისში. ფრიდრიხ შულენბურგი თავის სამუშაო მაგიდასთან საკონსულოში. შულენბურგი როკის უღელტეხილზე. შულენბურგი ქართულ ჩოხაში. საქართველოს განთავისუფლების კომიტეტის მიერ შულენბურგისთვის გადაცემული სამადლობელი, სამახსოვრო სიგელი. შულენბურგი და გერმანიის კავკასიური ექსპედიციის წევრები. გერმანული ჯარების შემოსვლა თბილისში. გრაფი შულენბურგი გელათის მონასტერში. გერმანიის სამხედრო და დიპლომატიური მისიის ბოლო დღეები საქართველოში. გრაფი ფრიდრიხ შულენბურგი ნაცისტური სახალხო სასამართლოს წინაშე. ჰიტლერზე განხორციელებული თავდასხმის შემდეგ სასამართლო დიპლომატს სახელმწიფო ღალატის მუხლით სიკვდილი მიუსაჯა. 1944 წლის 10 ნოემბერს გრაფი შულენბურგი ჩამოახრჩვეს. მარო მაყაშვილის დღიურიდან.
1918 წლის ნოემბერში გერმანიაში რევოლუცია დაიწყო. ვილჰელმი გადადგა. გერმანელები მიდიან. მათ სამაგიეროდ ინგლისელებისა და ფრანგების მისია ჩამოვიდა. საქართველოს დამოუკიდებლობა მათ პრინციპში მიიღეს. გერმანელები რომ მიდიოდნენ, თურმე უთქვამთ, ჩვენ არასოდეს თავს არ დაგანებებთ გაჭირვების დროსო. ოქტომბერს მუდროში დაიდო ხელშეკრულება გამარჯვებულ ანტანტას. ანტანტაში შედიოდა ინგლისი, საფრანგეთი, რუსეთის იმპერია და ამერიკის შეერთებული შტატები და დამარცხებულ სამთა კავშირს შორის გერმანია, ავსტრია, უნგრეთი და ოსმალეთი და რაგანაც ოსმალეთი დამარცხებული იყო ამ ზავის ერთ-ერთი პუნქტის, ესე იგი მეშვეობით, მას უნდა დაეტოვებინა ყველა ის ტერიტორია, რომელიც მის მიერ იყო ოკუპირებული ბრესლიტოვსკის საზავო ხელშეკრულებით. და ოსმალები იძულებული გახდნენ 1918 წლის დეკემბრის დასაწყისში გასულიყვნენ ბათუმიდან. ბათუმში შემოვიდა 15 ინგლისური კრეისერი, ჩამოიყვანა 1500-მდე ჯარისკაცი, რომელთა უმრავლესობა ინდუსები იყო და ბათუმში დამყარდა ინგლისელთა ბატონობა. სანამ ინგლისელები გაეცნობოდნენ ამ ხარესა და აქ ფეხს მოიკიდებდნენ, ვის უნდა გადაცემოდა აი ეს ქვეყანა, აი ეს კონკრეტული ტერიტორია სამართავად. და დიდი ხნის ჯელობის შემდგომ ისინი მივიდნენ დასკვნამდე, რომ აგანაც თავის დროზე ეს მხარე რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში შედიოდა, კვლავ რუსებს დაბრუნებოდა. და საინტერესო ისიც არის, რომ ამ დროს მიმდინარეობდა ბოლშევიკების წინააღმდეგ ეგრეთ თეთ გვარდიელთა აჯანყება დენიკინის მეთაურობით. ინგლისელები ბათუმი ინგლისელებმა გადააქციეს დენიკინის არმიისა და დენიკინის ანტიბოლშევიკური მოძრაობის ცენტრად, მომარაგების ცენტრად. აქედან ნავთობი გადიოდა, ბათუმიდან ზღვით იარაღი გადიოდა და ცოცხალი ძალით ბათუმიდან ეხმარებოდნენ დენიკინს. დენიკინი იყო იმედი ინგლისელებისა და მთელი ანტიბოლშევიკური მსოფლიოს. აგანად მარტო დენიკინი არ მოქმედა, კოლჩაკი იყო, ვრანგლერი იყო, მამონტოვი იყო თვით, რომელიც ბოლშევიკების წინააღმდეგ მოქმედებდა. აი აქედან ყველაზე უფრო გამოკვეთილი იყო დენიკინის არმია და ბათუმი გადაქცეული იყო დენიკინის არმიის მომარაგების ცენტრად. და ამიტომ იქნა შექმნილი ეს რუსული საბჭო და ეს მასლოვის ხელმძღვანელობით ეს პირწავარდილი ანტიქართველი იყო, რომელიც თავის დროზე ბათუმში ადვოკატად მუშაობდა და სახელი ჰქონდა გათქმული როგორც გაქანებული მექთამესა და გაქანებული ავანტიურისტ. აი ამას ჩაუგდნენ თათავეში, ამას ჩაუგდეს ხელში ბათუმის მმართველობა და 1918 წლის დეკემბრიდან 1919 წლის აპრილამდე ეს მმართველთა საბჭო მართავდა ბათუმს თავისი ანტიქართული მოქმედებებს. უკვე საზღვარი არ ჰქონდა, მოსახლეობის მასიური უკმაყოფილება იქნა გამოწვეული. 12 კაცისგან შედგებოდა ეს მმართველთა საბჭო. ერთ-ერთი იყო ქართველი მგალობლიშვილი, რომელსაც განათლების, ესე იგი, თანამდებობა ჩააბარეს. შემდეგ საინტერესო ის არის, რომ მასლოვი თავის მოგონებებში იქ ამბობს, რომ აქ ყველა სწორა შევარჩიე, გარდა ერთი ქართველისა მგალობლიშვილისა, რომელიც თურმე ქართველების აგენტი აღმოჩენილაო. აი ამასაც ამბობს. მიხვდნენ ინგლისელები, რომ ეს საბჭო მოსახლეობას აჯანყებდა, მოსახლეობის აღშფოთებას იწვევდა მათი ბატონობის წინააღმდეგ. მაშინ ინგლისელებმა ბათუმში შექმნეს საგენერალ გუბერნატორო, რომელსაც კუკოლისი ხელმძღვანელობდა, გააუქმეს ეს საბჭო და პირდაპირი ინგლისური მმართველობა დამყარდა.
გუშინ მევიყავი თეატრში. იქ წაიკითხეს, რომ ინგლისის მთავრობამ გამოგზავნა დეპეშა, რომელშიც ეწერა: ინგლისის მთავრობა უბრძანებს ინგლისის მისიას, გასცეს ბრძანება, დენიკინის ჯარი მოსილდეს საქართველოს საზღვრებსო. დიდი ტაში და ჰიმნების დაკვრა იყო. დიდ ისტორიულ მომენტს განვიცდით. აი თქვენ ხედავთ, ინგლისზე ჯარისკაცებს შოტლანდიელები იყო. ინგლისურ ჯარისკაცში თქვა და ინგლისელებიც იყო, მაგრამ დიდი რაოდენობით ინდუსები, შოტლანდიელები და ირლანდიელები იყო. აი ამ თვითკუკოლისი წარმოშობით იყო ირლანდიელი იყო, რომელიც კიდევ სხვა ადგილებში ინგლისურ კოლონიებში მუშაობდა და ამ მართველობის, კოლონიური მართველობის ძალიან დიდი და ძალიან ხანგრძლივი პრაქტიკული გამოცდილება ჰქონდა. სწორედ ეს პიროვნება ჩაუდგა ბათუმის ოლქს სათავეში. სახლებამ ინგლისური არიცო და ხალხი ისინი ვერაფერს ვერ აგებიებდნენ, ბევრი ბათუმელი ვერც კი მიხვდა, რა უნდოდა აქ ინგლისელებს, სად ინგლისი და სად ბათუმი, მოს თითქოს თითოროლამ თუ იცოდა და ესე იგი ინგლისური და რუსულ ენაზე ახერხებდნენ, ესე იგი მათ კომუნიკაციების დამყარებას და ქართული სამწუხაროდ იგნორირებული იყო. და საინტერესო ის არის, რომ აქ არის გამოცემული კუკოლისის ბრძანება ბათუმის ოლქის ინგლისურ ადმინისტრაციაში გადასვლის შესახებ და აქაც იგივე, რაც ოსმალებმა გააკეთეს თავის დროზე, როგორ უნდა მოქცეულიყო ბათუმის მოსახლეობა. ბათუმში გამოიცა ბრძანებები ქალაქში წესრიგისთვის. ქალაქის მოედანზე მოაწყვეს საჩვენებელი სანახაობა. დახვრიტეს ადამიანი, ვინც რაღაცა მოიპარა. შიშის სინდრომი გაბატონდა. საინტერესო ის არის, რომ ეს პროკლამაცია გამოიცა ორ ენაზე, გამოიცა ინგლისურ ენაზე და გამოიცა თურქულ ენაზე. აქ თქვენ ხედავთ აი ამ უნიკალურ და უძვირფასეს, თუ შეიძლება ითქვას, ექსპონატს, ერთადერთი ექსპონატი, სადაც არის ინგლისელთა მოწოდება ბათუმის მოსახლეობისათვის, როგორ უნდა დაიცვან წესრიგი და როგორ უნდა დაემორჩილონ ინგლისურ ადმინისტრაციას. კატეგორიულად აკრძალულია ქურდობა, აკრძალულია კომენდანტის საათს უნდა დაემორჩილონ. აი ასეთი რაღაცები არის აქ მოცემული. მაგრამ თანდათანობით ბაზარში გაჩნდა ნაირფერი სურსათი, ტკბილეულობა. შეიქმნა ბირჟა, სადაც ფულის გაცვლა მიმდინარეობდა. განსაკუთრებულად ღირებული გახდა ინგლისური გირვანქა სტერლინგი. ინგლისელებმა ბათუმში მარკები გამოსცეს, სამჯერ გამოსცეს მარკები. პირველი 1919 წლის 4 აპრილს გამოიცა პირველი მარკა და მეორე 1919 წლის 10 ნოემბერს. ხუთ მარკას 1919 წლის 10 ნოემბერს გამოცემულ მარკას აწერია British Occupation, ბრიტანული ოკუპაცია. ქართველებისადმი კეთილად განწყობილი ოფიცერი ბილ პარკერი აღნიშნავდა, რომ გუბერნატორ კუკკოლის საქართველოს გაგონებაც არ სურს. მას არაერთხელ განუცხადებია, რომ საქართველო ვერ შეძლებს დამოუკიდებლად ცხოვრებას და მას მალე ჩაყლაპავენ, რომ ქართველებს წარმოდგენაც არ აქვთ სახელმწიფოს მართვაზეო. გერმანელი ოფიცრის გიუნტერ ვებერის შენიშნიდან: შავ ზღვაზე არსებულ ამ ნავსადგურში ბატონობენ ინგლისელები, რომლებიც ბათუმის ოლქს მართავენ რუსების დახმარებით. ინგლისელები აქ თავიანთ კოლონიურ კანონებს ატარებენ. თუმცა, როგორც მათი საუბრებიდან ჩანს, ისინი დიდხანს არ აპირებენ აქ გაჩერებას.
უცნაური ლოგიკით მეორდებოდა მოვლენები. მაშინდელი ბათუმი თანდათან ინტერნაციონალურ იერს იძენდა. უცხოური საქონლის გავრცელების ბაზა ხდებოდა. აქ ჩამოდიოდნენ უცხოელების სამუშაო საძებრად, განსაკუთრებით რუსები და სამუდამოდ აქ რჩებოდნენ. საცხოვრებელი სახლები გადაიტვირთა. გაძვირდა ბინები, გაჩნდა საბინაო კრიზისი. ზაფხულში გახშირდა ტერორისტული აქტები. ინგლისელთა ბატონობის პერიოდში ბათუმში შეიქმნა სამუსლიმანო საქართველოს განმანთავისუფლებელი კომიტეტი, ადგილობრივი მოსახლეობისაგან დაკომპლექტებული. ამ კომიტეტის სათავეში ჩაუდგა ქართული ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერი მემედბეგ აბაშიძე. ამ სამუსლიმანო კომიტეტმა გამოსცა გაზეთი, რომელსაც სამუსლიმანო საქართველო ეწოდება და თამამა შეიძლება ითქვას, რომ ბათუმის ოლქის დედა საქართველოსთან დაბრუნების საქმეში და ინგლისური ადმინისტრაციის წინააღმდეგ მოსახლეობის ამხედრების საქმეში უზარმაზარი როლი შეასრულა აი ამ კომიტეტმა. მემედ აბაშიძის უბრწყინვალესი სიტყვები: ვისაც ჩემი სამშობლო დედა საქართველო უყვარს, მასთან ვარ მე, ჩემი აჭარელი ძმები. ათასცხრაასოცი წლის ივლისში ბათუმის ოლქი საქართველოს დაუბრუნდა. ქალაქში მოაბიჯებდა ქართული ჯარი, მოსახლეობა ზეიმობდა. 1920 წელს აქ დემოკრატიული რესპუბლიკა შემოვიდა, გვაქვს უნიკალური მასალები. საქართველოს პირველი კონსტიტუცია დაიბეჭდა ბათუმში, დაიბეჭდა ნესტორ ხვინგიას, ცნობილი ბათუმელი მესტამბის სტამბაში. წარმოიდგინეთ თქვენ, რაოდენ დიდი ისტორიული მოვლენაა პირველი ქართული კონსტიტუცია, რომელიც იმდროინდელი მსოფლიოს დემოკრატიის ერთ-ერთი თვალსაჩინო და ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი დოკუმენტია. გავა დრო და ერთი წლის შემდეგ ქვეყანა ყველაზე სასტიკი ოკუპაციის, ძალადობის და განოკითხაობის მსხვერპლი გახდება. საბჭოთა რუსული ოკუპაცია, რომელსაც ვერც ერთი უცხოეთის სახელმწიფო ვერ აღუდგა წინ. საქართველო მარტო დარჩა უთანასწორო ბრძოლაში. ათასცხრაასოცდაერთი წლის 25 თებერვალს გასაბჭოება მოხდა თბილისში. ბოლშევიკები შემოვიდნენ, საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობა თბილისიდან ბათუმში წამოვიდა. 1921 წლის 18 მარტს ბათუმში საქალაქო თვითმმართველობის შენობაში ჩატარდა უკანასკნელი სხდომა და აქედან პირდაპირ სხდომიდან გავიდნენ უცხოვეთში, საფრანგეთში, მარსელში, და შემდგომ იქ ლევილში, იქიდან და სადაც დაივანეს სამწუხაროდ ვაირომ სამუდამოდ ბინა. ამ პორტიდან, სადაც უცხოელებით სავსე გემები და კრეისერები შემოდიოდნენ, საქართველოს საბოლოო ანექსიის შემდეგ ქართველები გაემგზავრნენ. როგორც მერე აღმოჩნდა, უმეტესად სამუდამოდ. აქ კი ისარგებლეს ვაკუუმით, რადგანაც ძველი მთავრობა უკვე წავიდა, არ არსებობდა ძველი მთავრობა, ახალი მთავრობა ჯერ კიდევ არ იყო და დაკომპლექტებული და არ იყო მოქმედებაში. ამით ისარგებლენ ოსმალებმა და კვლავ შემოვიდნენ ბათუმში ქიაზიმ ბეის მეთაურობით. 20000 ჯარისკაცი შემოიყვანეს, 30000 ჭოროხთან დააყენეს, ესე იგი საჭიროების შემთხვევაში, და ბათუმში კვლავ დაამყარეს, ესე იგი ოსმალთა ბატონობა. ბათუმი რომ დღეს საქართველოს შემადგენლობაშია, ამაში ლომის წილი მიუძღვის საქართველოს ეროვნულ გვარდიას და განსაკუთრებით გიორგი მაზნიაშვილს, ამ უდიდეს ქართველს, უდიდეს პიროვნებას, რომელმაც ოქროს ასოები ჩაწერა საქართველოს სამხედრო ხელოვნების ისტორიაში. რომარა გიორგი მაზნიაშვილი, რომარა ადგილობრივი მოსახლეობის პროქართული ორიენტაცია, რომარა მისი გენიალური სამხედრო ნიჭი, რომარა მისი მოწოდება და ამ მოწოდებაზე მთელი ბათუმის მოსახლეობის ფეხზე დადგომა დღეს არც იქნებოდა ბათუმის საქართველოს შემადგენლობაში და ისევე იქნებოდა
სხვა სახელმწიფოს შემადგენლობაში, როგორც ისტორიული ქართული ტერიტორიები არის. გენერალი გიორგი მაზნიაშვილი დაიბადა 1970 წელს. სამხედრო ნიჭი ოფიცერ მამისგან ერგო. მონაწილეობდა რუსეთ-იაპონიის ომში, პირველ მსოფლიო ომშიც. განუზომელია მისი ღვაწლი ქართული ჯარის ფორმირების და ურთულეს ბრძოლებში მონაწილეობით და გამარჯვებით. თავდადებული მებრძოლი, დიდი ქართველი გენერალი, რომელიც ემიგრაციიდან რისკის ფასად დაბრუნდა საქართველოში 1927 წელს, როგორც სამშობლოს მოღალატე დააპატიმრეს და დახვრიტეს. მისი საფლავი დაკარგულია. 1980 წელს, როდესაც დაიწყო დიდი ეროვნული მოძრაობა, მე აქტიურად მონაწილეობდი აი ამ მომენტში, გათხარეს ის ადგილი, სადაც ქართველი მეომრები იყვნენ დასვენებული აი თავისუფლების მოედანზე, სადაც ახლა ჯვარია აღმართული, იქიდან ამოასვენეს 50 მეომრის საფლავი. ამ მეომა 50 ჩორის ერთ-ერთი ქალბატონია მაყვალა ანჩაველი, როგორც მარო მაყაშვილი, რომლის სახელი უკვდავია, რომელმაც საქართველოს თავისუფლებას საკუთარი სიცოცხლე შესწირა, ასევე შეიძლება ითქვას ქალბატონ მაყვალა ანჩაველზე, რომელიც დღეს დასვენებულია ბათუმის თავისუფლების მოედანზე. და აი ეს 50 მეომარი სწორედ აი აქ არის დავანებული. მარო მაყაშვილის დღიურიდან ღმერთო უშველე საქართველოს.